დილამში დობისა მეგობრებო, მოგესალმებით თქვენ და მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. პირველ რიგში რა თქმა უნდა, ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს ნათლისღებას, რაც შეეხება ჩემს ჩართვას და მის თემას. თქვენ სწორად აღწერთ, მე რუსთავის თეატრიდან მოგესალმებით, სადაც დღეს ნამდვილად მნიშვნელოვანი დღე, რაც ისფერ დარბას ასურ ქუთათელაძის სახელი საზემო ვითარებაში მიენიჭება. ჩვენ ამ მოვლენაზე რა თქმა უნდა სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ ქალბატონ ეკა ქუთათელაძეს, ბატონ სოსონევსაძეს, გთხოვთ რომ შემომიერთდეთ პირდაპირ ეთერში თქვენთან ერთად ვისაუბროთ ამ მნიშვნელოვან მოვლენაზე. ქალბატონო ეკა, დღეს ჩვენთან ორი როლი გაქვთ, როგორც მსახიობის და როგორც შვილის. ამიტომ მოდით დავიწყოთ აქედან, რას ნიშნავდა ბატონი ანზორისთვის ეს კედლები, იმიტომ რომ მთელი ეს პერიოდი რაც რუსთავამდე მოვდიოდით გზაში, საუბრობდა ქალბატონი ეკა თუ რა ხდებოდა იმ პერიოდში, როდესაც ანზორ ქუთათელაძე გახლდათ სწორედ ამ თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი. უპირველეს ყოვლისა გილოცავთ დღევანდელ დღეს, ღმერთმა მრავალ დღესასწაულს დაგასწროთ. ეს არის ისეთი წლები ჩემი ახალგაზრდობის და ყველაზე რა ვიცი, ახლა რომ შემოვედი თეატრში, ეს ისი მომეძალა ემოციები და აი ეს მოგონებები, რომლებიც ამ თეატრთან მაკავშირებს. ეს იყო ძალიან დიდი ხნის წინ, რუსთავის თეატრის ბირთვი გადავიდა მარჯანიშვილის თეატრში და დარჩა რუსთავის თეატრი ფაქტიურად ძალიან ძლიერი მსახიობების ამარა. სწორედ მაშინ დაინიშნა мама ანზორ ქუთათელაძე აქ მთავარ რეჟისორად და გადაწყვიტა ჩვენი ჯგუფი, მეოთხე კურსზე ვიყავით მაშინ, მთლიანად ჩვენი ჯგუფი წამოეყვანა რუსთავის თეატრში. რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან აჟიტირებული ვიყავით ყველანი და გვიხაროდა რომ აი მოვედით რუსთავის თეატრში და შემოვდიოდით აქ, ესწრებოდით რეპეტიციებს და ეს იყო საოცარი პერიოდი, საოცარი დრო. ყველა იყო ერთ მუშტად შეკრული და ცდილობდა რომ დაემტკიცებია რომ რუსთავის თეატრი კიდევ არსებობს, რომ მას შეუძლია კარგი სპექტაკლები, საუცხოო სპექტაკლები ჩვენება და გაკეთება და ძალიან მაგარი მსახიობებიც არიან ამ თეატრში. და პირველი სპექტაკლი მამასი იყო რა სიტყვის ხალხი. და მართლა ძალიან დიდი წარმატება ხვდა. რა თქვა, ხალხმა ვიცით, ჩვენ ძალიან წარმატებული იყო ეს სპექტაკლი. ხო და არაჩვეულებრივი მსახიობები თამაშობდნენ, სამწუხაროდ უმეტესობა უკვე აღარ არის ჩვენთან. ლეილა შოთაძე იყო არაჩვეულებრივი ამ სპექტაკლში. და სხვა დანარჩენებს ახლა არ გამომჩეს ვინმე ეწინება. ქალბატონი, აუცილებლად უნდა ახსენო ჩვენი მაყურებლები, ისედაც იცნობდა და ისედაც მიხვდებოდა, მაგრამ ვიცით მაყურებლებმა ესე ამოჩემება და არაბებს მიღმა გაზაფხულია, ყველას გახსოვთ ალბათ, არაჩვეულებრივი ნინიკო, რომელიც აი პირველად გამოჩნდა თუ არა სცენაზე, ყველას ყურადღება მიიქცია და ისევ ისეთი თვალები აქვს. დიდი მადლობა. ისევ ისეთი თვალები ალბათ აღარ მაქვს, მაგრამ აი ეს ახალგაზრდული გული მაინც სხვა არის. და გონია რომ არ ბერდება გული და ჩემს და გასაკვირად, აი მართლა ამდენი წელია გასული, არ დავასახელებ რამდენი წელია გასული. კიდევ მცნობენ ქუჩაში, არ ვიცი ხა, იცით რა ნოსტალგია ის ახსენდება თავისი ახალგაზრდობა, აი იმ პერიოდში რა განიცადეს, როგორ იყვნენ, რას უყურებდნენ, როგორ აღიქვამდნენ ყველაფერს, თუ ახსოვთ მართლა ის ძველი სპექტაკლი და ნინიკო. შესაძლებელია, მაგრამ გასაკვირი კიდევ ის არის, რომ ახალგაზრდა თაობასაც აქვს ნანახი და ძალიან ბევრი მეუბნება, რომ აი ჩემმა დედამ მაყურებინა, ბევრჯერ მაქვს ნანახი და ჩემ სტუდენტებიც, რა ვიცი, მოწონთ უკვირთ, ვაი ეს თქვენა ხარ, თურმე მე ვარ. მოგიბრუნდებით აუცილებლად ბატონ სოსოსთან, მინდა გადავინაცლო. პირველ რიგში მინდა გითხოთ რუსთავის თეატრალურ ცხოვრებაზე, იმიტომ რომ არ შეიძლება არ აღვნიშნოთ, ჩვენი მაყურებელი აქტიურად ადევნებს თვალყურს, ყველა თქვენს პრემიერას ვაშუქებთ და ძალიან აქტიურია თეატრი, შეიძლება ითქვას ფესტივალსაც უმასპინძლეთ ასევე. რამდენად არის თავად მაყურებელი ჩართული ამ ყველაფერში? მოგესალმებით. რუსთავის თეატრს ძალიან დიდი ტრადიცია აქვს და განსაკუთრებული გამორჩეული სპექტაკლები ჰქონდა ყოველთვის და ასე ვთქვათ, სრულიად არატრადიციულ თეატრალურ ქალაქში გახდა აი ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი კერა რუსთავის თეატრი. აქედან გამომდინარე, ჩვენ უბრალოდ ახლა უფლება არ გვაქვს რომ დავკარგოთ მაყურებელი, არ ვანახოთ ხარისხიანი სპექტაკლი და არ იყოს ხშირად დატვირთული თეატრი. ეს არის უნიკალური შენობა და აქედან გამომდინარე
ალბათ სი მასშტაბი აქვს ძალიან დიდი და ამიტომ ეს სივრცეები უნდა ამუშავდეს, რომ არ იყოს ესე მიტოვებული. და ზუსტად ეს იყო მთავარი ამოცანა კიდე, ის რაც არის დღეს რუსთავის თეატრი, ამაში ძალიან დიდი წვლილი აქვს ბატონ აზოს შეტანილი და ამიტომ მისი ღვაწლი აუცილებლად რაღაცით თეატრმა უნდა დააფასოს და ეს არაჩვეულებრივი სივრცე, რომელიც გახსნილია, მუშაობს, აქ იმართება სპექტაკლები, უროდ მისი სახელი მიენიჭება დღეიდან და ეს ძალიან მნიშვნელოვანია მომავალში თეატრის ისტორიისთვის. მე ვიცი, რომ ამ კითხვაზე პასუხს გაცემა ძალიან ბევრი დრო უნდა, მაგრამ მაინც, როგორი იყო მისი წვლილი ამ თეატრის განვითარებაში? იმიტომ რომ აღწერთ, რომ 10 წლის განმავლობაში ის იყო სამხატვრო ხელმძღვანელი, ძალიან ბევრი საკულტო სპექტაკლი შეიქმნა სწორედ ამ პერიოდში, ბევრი მსახიობი წამოიწია წინა პლანზე. რას ნიშნავდა მისი სახელი და გვარი ამ თეატრისთვის? ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის ფაქტი, კი ბატონი გიგას შემდეგ ისეთი ვარსკვლავური შემადგენლობა იყო ამ თეატრში სამსახიობოს არეჟი სორო რთულია, როცა ეს მთლიანი შემადგენლობა თითქმის წავიდა თეატრიდან, მერე ეს პასუხისმგებლობა აიღო ვინმე სხვას და აი ეს გმირობის ტოლფასია, ასე ვთქვათ, რომ აი ეს დაწყებული აქტიური ნაბიჯები შემდეგ გაეგრძელებინა ბატონ აზორს და თქვენ წარმოიდგინეთ, შემდეგი პერიოდი არანაკლები იყო და საეტაპო სპექტაკლები დაიდგა აქ ამ თეატრში, გამოყოფთ ასევე თოლიას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი სპექტაკლი იყო და ის იმ პერიოდისთვის გასტროლზე იყო ცენტრში, ასე ვთქვათ, ქვეყნის და ძალიან ძნელია მოხიბლო იქაური კრიტიკოსები და მან ეს დაიმსახურა სპექტაკლმა ძალიან კარგი დადებითი შეფასება და ასე ვთქვათ თეატრი უკვე მეორე ეტაპზე და მნიშვნელოვან ეტაპზე გადავიდა და ამის თავკაცი იყო ბატონი აზორი. კი ბატონო, იშვიათად გაწონასწორებული რეჟისორი, რომელსაც ასე უწოდებენ. მოდი საღამოზე ვისაუბროთ ხომ? დღეს საღამოს იქნება ოფიციალური ცერემონიალი, რა იქნება? რომელი მეტყვით? დღეს აქ ამ შენობაში შეიკრიბება ადამიანები, რომთანაც შემოქმედებითი და მეგობრული კავშირი ჰქონდა ბატონ აზორ ქუთათელაძესთან და ისინი გაიხსენებენ მასთან გატარებულ პერიოდს, ასევე ჩვენ წარმოვადგენთ ჩანაწერებს სპექტაკლებიდან და ასევე აქ დადგმულ სპექტაკლს სპექტაკლიდან ნაწყვეტს ვითამაშებთ და მოკლედ ჩვენ დღეს ამ წინვალე დღეს ვიქნებით ბატონ აზორთან ერთად. ძალიან კარგი. ძალიან დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის, რომ ჩვენთან იყავით დილიდან. კიდევ ერთხელ შეგვიძლია ვუთხრათ ჩვენს მაყურებელს, რომ სწორედ დღეს ცისფერდა რუსთავის თეატრის ცისფერ დარბაზს აზორ ქუთათელაძის სახელი მიენიჭება და ჩემი აქ ყოფნის მიზანიც ეს იყო, რომ გამეცნო თქვენთვის თუ რა მოხდებოდა დღევანდელ დღეს. გემშვიდობებით, წარმატებულ და ბედნიერ დღეს გისურვებთ და კიდევ ერთხელ ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს. დიდი მადლობა ლანა შენს და სტუმრებსაც ვულოცავთ, რა თქმა უნდა, მადლობა ამ ინფორმაციისთვის.